Marika, მოგესალმებით შენ თელი გამიშ რომობდი. Არ გამიგიტოვები არც ერთი წამი ოსკარების გადაცემის ცერემონიის და დარწმუნებული ვარ ყველა საინტერესო დეტალი, მთავარი ამბებიც და დეტალებიც მზად გაქვს და ძალიან დიდი ყურადღებით გისმენთ. ყველაფერი მზად მაქვს და მართლა ჩვენი დეკორაციის გუნდმა იმუშავა ყველაფრად რომ აღნიშნულიყო ჩვენი 5 წლის იუბილეს ხათაშორის, რაც ექსკლუზიურად იმედის მაყურებელი იმედის დილიდან იგებს პირველ და მთავარ ამბებს ოსკარების შესახებ. 5 წელია ღამეებს ათევ წელია თურმე. კი. თავად ოსკარი კი უკვე 95 წლის არის, როგორც აღმოჩნდა 94-ზე შეუერთდით. ძალიან საინტერესო ბევრი დეტალი მაქვს მოსაყვალი თქვენთვის, მაგრამ ფეხი უნდა შემომედგა თუ არა წითელ ხალიჩაზე, იმ მომენტშივე გაირკვა თუ რა გახდებოდა წლის საუკეთესო ფილმი და ვინ გახდებოდნენ წლის მთავარი მსახიობები. ანუ ესეც ვიცით. ყველაფერი ვიცით და მოდი მთავარი ამბებით დავიწყოთ და შემდეგ უკვე სხვადასხვა ჩარტებში, სხვადასხვა დეტალებზე, ხალიჩის დეტალებზე, ფოტოსესიაზე, ჩაცმულობაზე და ყველაფერზე გავაკეთოთ აქცენტი, მაგრამ ახლა უკვე ვთქვათ მთავარი. ერთს გავუსწრებ მომენტს ჩაცმულობა, როგორც ნახე, უფრო გახდილობაზე იყო აქცენტი, ხო, რომ მართლა ყველა იყო რაღაცა მეტნაკლებად ცოტა ის თამამად მოშიშვლებული და ნარჩეს მარიკა. გახდილობა და ერთის ისადავე იყო და ეს ყველაფერი შემდეგ ვთქვათ, მაგრამ ახლა უკვე ვთქვათ თუ რა აღმოჩნდა 95 ოსკარზე წლის მთავარი ფილმი და ყველაზე ფავორიტული ფილმი, ფილმი რომელიც 11 ნომინაციაში იყო წარდგენილი და უმრავლესი მოიგოც კიდეც. ისეთი სათაური აქვს ამ ფილმს, რომ მე მგონი თავად სათაური განაპირობებს იმას, რომ მან ყველაფერი მოიგო. ეს არის ფილმი, რომელსაც ჰქვია ყველგან ყველაფერი ერთად და მართლაც ყველგან ყველაფერი ერთად მოხდა დოლბის კინოთეატრში და მთელი უმრავლესობა პრიზებისას სწორედ მათ მოიგეს. ეს არის ფილმი, რომელიც არის ორი რეჟისორის მიერ გადაღებული და აი ჰარისონ ფორდი, ლეგენდარული ჰარისონ ფორდი, ჩვენთვის ალბათ ძალიან მონატრებული, ამოვიდა ბოლო კულმინაციურ მომენტში სცენაზე და გამოაცხადა საუკეთესო ფილმის დასახელება. აი ჩვენ ახლა ვხედავთ უკვე სცენაზე ამსვლელ გუნდს, თელ გუნდს, რეჟისორები, მსახიობები ყველანი ერთად იკრიბებიან და ფილმის პროდიუსერი აი ახალგაზრდა მამაკაცი ამბობს, რომ არანაირი ფილმი არ შეიქმნება თუ არ არის გუნდი და სწორედ აი ჩვენი ერთობლიობა განაპირობებს და აი ხედავთ რომ ახლა ტარს უკრავს სტივენ სპილბერგი, სპილბერგი რომელიც წელს ოსკარმა სრულიად ხელცარიელი გაუშვა ოსკარიდან, არც ერთ ნომინაციაში არ მოუგია მის ფაბელმანებს, არადა ერთ-ერთ ფავორიტად სახელდებოდა არც რეჟისორის ნომინაციაში და სხვადასხვა. ახლა უკვე მიუყვეთ ნომინაციების მიხედვით, როგორც გითხარით საუკეთესო ფილმის კატეგორიაში მოიგო სწორედ ამ ფილმმა და ასევე ამავე ფილმმა მოიგო კატეგორიაში საუკეთესო მსახიობი ქალი. ჩვენ ახლა დავინახავთ მის გამოცხადებას, ეს გახლავთ მიშელ იეო, რომელმაც მთავარი როლი შეასრულა ამ ფილმში. ეს არის ნომინანტების კადრები, მისი კონკურენტები შეგვიძლია ჩამოვთვალოთ. ეს არის ბლონდე, ანუ მერილ მონროს როლის შემსრულებელი, ქეით ბლანშეტი ტარიდან, კიდევ სხვა მსახიობები უნდა ჩამომეთვალა, მაგრამ უკვე ჩანს მისი გამარჯვების მომენტები. ძალიან ემოციონალურია ოსკარი. ქეით ბლანშეტი და კიდევ სხვა ბევრ ძალიან მნიშვნელოვან მსახიობს მოუგო მიშელ იეო, მან ხელში დაიჭირა ეს ოსკარი და თქვა ასეთი სიტყვები. პრინციპში პირდაპირ ეთერში მომიწევს ფაქტობრივად თარგმნა: ბავშვები, ბიჭები და გოგონები, ვინც ახლა ამას უყურებენ, აი ამ ოსკარს, ეს არის ნამდვილი იმედი, ეს არის რწმუნება იმისა, რომ ოცნებები სრულდება. This is a beacon of hope and possibilities. ოსკარზე ოცნება თამამი ოცნება, მაგრამ ყველანაირი სითამამე თურმე სრულდება. შემდეგ ქალბატონი, გამარჯვებული ქალბატონი ამბობს, რომ ეს ოსკარი ეძღვნება დედამისს. დედამისი არის ახლა მალაიზიაში, ის უყურებს ტელევიზორში მის გამარჯვებას და ისაუბრებს ჩავა სახლში და დედას ჩაუტანს ამ პრიზს. ასეთივე ემოციური და დედისადმი მიძღვნილი იყო კიდევ ერთი ნომინაცია, რომელიც უკვე ისევ ამავე ფილმს უკავშირდება. ეს გახლავთ წლის საუკეთესო მეორე ხარისხოვანი მამაკაცის როლი, სადაც ამავე ფილმის სრულებელმა მოიგო პრიზი. ჩვენ ახლა ნახავთ მისი გამარჯვების კადრებს. ეს თუ შეიძლება ჯერ შევინახოთ, რეჟისორს თხოთ, ეს თავარი როლია. ჩვენ ახლა ფილმის ხაზს მივყვებით და მეორე ხარისხოვან როლზე გადავდივართ, სადაც მოიგო სწორედ ამავე ფილმის ყველაფერი ყველგან ერთად ფილმის მეორე ხარისხოვანი როლის შემსრულებელმა მსახიობმა და ეს იყო, მე მგონი, ყველაზე ემოციური და ყველაზე ამაღელვებელი მომენტი, თუ როგორ დაიჭირა მამაკაცების სექციაში. მამაკაცების, არა მხოლოდ მამაკაცების, ესეთი მომენტი მე მგონი ამ ცერემონიალზე ამ საღამოს საერთოდ არ ყოფილა. ჰოლივერის ისტერიგები მახსოვს და მაგიტომ. არა, ამ საღამოს. დღეს საღამოს და აი ხა აი მოდი დავველოდოთ ამ მომენტს. დაუჯერებელია მისთვის ამ სცენაზე ასვლა და რატომ ახლა მე ყველაფერს გეტყვით. კი ჰაი ქუანი არის მისი სახელი
მსახიობისა, რომელმაც მეორეხარისხოვანი როლი, რეალურად მთავარი პერსონაჟის მეუღლის როლი შეასრულა. Ამ ფილმში ეხა აკოცებს ოსკარს, არ ნახოთ. მოტულეპილ თავზე აკოცა ოსკარს. კი, უკვე აკოცა ხო და ეხა იწყება ტირილისა და ცრემლდენის თემის სერია და საოცარი ტექსტი მართლაც. ეს მსახიობი ამბობს, რომ ის არის წარმოშობით ვიეტნამიდან, ამერიკაში გადასახლებული ვიეტნამელია და მისი მოგზაურობა დიდ სამყაროში დაიწყო ნავით. ის ნავით წამოვიდა თავის ქვეყნიდან, შემდეგ ერთი წელი ის ცხოვრობდა ლტოლვილთა კარავში და დღეს დგას ჰოლივუდის მთავარ სცენაზე. და ეს არის ალბათ მისთვის მთავარი ამერიკული ოცნება, როგორც მან თქვა. ეს არის ყველაფრის დაჯერება, რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს და ახლა ისევ დედის ისტორია შემონდის, რაც ამერიკას ყველაზე მეტად უყვარს, დედა რომელიც არის 84 წლის, არ დაუკონკრეტებია ვიეტნამში თუ ამერიკაში, მაგრამ რატომაც გონია რომ ის ვიეტნამში ისევ და უყურებს ტელევიზორით და პირდაპირ, რა თქმა უნდა, მე მგონი ორივე მსახიობი, ქალბატონიც და ეს მამაკაციც მიდიან პირდაპირ რეისებით საკუთარ მშობლიურ სახლებში, იმისთვის რომ დედებს ჩაუტანონ ეს ოსკარი, დედებს, რომლებმაც ალბათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს ადამიანები დღეს აქ ამ მომენტში ასე გარიყვნენ. მართლა ყველაზე ემოციური მომენტი იყო ამ საღამოს ეს. ვერ დამალა ნამდვილად მან ემოციები, სათითაო მადლობა გადაუხადა რეჟისორს, გუნდს, თანამონაწილეებს, მშობლებს, ყველას. Who calls me every day just to remind me to take good care of myself. I love you, brother. ძმას, რომელიც ყოველდღიურად აგულიანებდა მას, ამხნევებდა და ეს ყველაფერი გამოვიდა, რაც მათ ჰქონდათ ჩაფიქრებული. Up to Daniels, Jonathan. Да, ასე შემდეგ. აი, ესეთი გათი შემარიკა ეს კაცი. თორე მედანუცა სრემლები წაკსკდა და გათიშე. კარგით, ეს მამაკაცი კი ბატონო, შეგვიძლია გავთიშოთ და სხვა ნომინაციებზეც გადავიდეთ. მოდი, ამ შემთხვევაში ვთქვათ ახლა, სხვათა შორის, აი ხა ნომინაციიდან, რომელსაც ახლა გამოაცხადებთ, რეალურად მე ტირილს ველოდით, იმიტომ რომ ეს მამაკაცი, რომელსაც მოიგო ნომინაციაში წლის საუკეთესო კაცის შემსრულებელი როლი, ყველა აქამდე მოგებულ მომენტზე სრემლად იღურებოდა, იქნებოდა ეს ოქროს გლობუსი თუ სხვა დაჯილდოების ცერემონია ნელები და იყო მისგან ტირილი უსაზღო და ამ შემთხვევაში ოსკარის შემთხვევაში ის მე მგონი უფრო მეტად ნერვიულობდა და ღელავდა ვიდრე ტიროდა და დავასახელოთ რომ წლის საუკეთესო მამაკაცის როლზე როგორც იყო პროგნოზი გაკეთებული სწორედ ასე მოიგო ბრენდან ფაზერმა ფილმისთვის ვეშაპი. აი ნახოთ ის გამოცხადებდი ამ ადამიანს აი ამდენი ამხელა პაუზის შემდეგ ამდენი ტრავმის შემდეგ ასეთი დიდი დაბრუნების აღსანიშნავად. ხო და აი მართლა მეც ველოდი ტირილს მაგრამ ისეთი მოხდა სწორედ იმ წინა ფილმიდან გამომდინარე რომ ეს გამოიწვია შოკია, შოკში. მე მგონი უფრო შოკში, რაღაცა თითქოს კანკალებდა, აი ნამ ეტყობოდა ხმაზეც. ბევრიც არ უკლია. არ უკლია თავს იკავებს, თან თოკავს, თან ღელავს. Honor and for our studio A24. პირველი მადლობა, რა თქმა უნდა, მის მხრიდან იყო მისი რეჟისორის მიმართ, მიცვლილი არანოვსკის მიმართ, რომელიც ენდო მას. ენდო და მისცა ეს როლი. შემდეგ იყო გადახვევა ამ ფილმში, მოგეხსენებათ, მობიდიკი არის ერთ-ერთი მთავარი, როგორც პერსონაჟი წარმოდგენილი წიგნი და მან ფრაზა წარმოთქვა ამ წიგნიდან, რომ ერთ-ერთ ადგილას ვეშაპები ყველაზე ღრმა ადგილას ცურავენ და ეს იყო ძალიან ესეთი მეტაფორული მომენტი მისთვის და აი ახლა ამ მომენტში, როდესაც საბოლოოდ კულმინაცია შედგა მთელი მისი მთელი ვანდელი წლის, სადაც ბევრჯერ მოიგო მსგავსი პრიზი და ოსკარმა რაღაცა მართლაც კულმინაციური მომენტი შეადგინა, ახლა დარწმუნდა იმაში, რომ ყველაფერი შეიძლება გადალახოს ადამიანმა და თავიდან დაიწყოს ცხოვრება და მისი ამბავი, მისი პირადი ისტორია, მისი დაბრუნება ჰოლივუდის მთავარ სცენაზე არის ამ ყველაფრის ნამდვილი მაგალითი. ეს იყო ყველაზე ემოციური მომენტები, რაც გაგიზიარეთ. არის კიდევ ბევრი ნომინაცია, თუმცა მე მინდა რომ ჩვენი გადაცემის განმავლობაში გავანაწილოთ რამდენიმე მათგანი და ახლა შემიძლია წითელი ხალიჩის შესახებ გითხრათ დეტალები. ჩვენ წითელი ხალიჩი, რა თქმა უნდა, ტრადიციულია, როგორც გითხარით და ეს არის ჩვენი ტრადიცია უკვე 5 წელია და ასეთივე ტრადიციულია ალბათ ყველა დიდ ღონისძიებაზე, კინოფესტივალი იქნება ეს თუ ოსკარის ცერემონიალი წითელი ხალიჩა. თუმცა წელს ოსკარმა შეცვალა თავისი სტილი და პირველად მან არა წითელი ხალიჩა დააგო ცერემონიალზე. ამაზე იყო ბევრი საუბარი, აი ასეთი ფერის ხალიჩა არის, რომელსაც ხავ ხედავთ. ახლა ნახე, რამდენი აღნიშვნა ქონდა. ითქვა რომ თითქოს ეს არის სანაპიროს ქვიშის ფერი. თვითონ წამყვანები ეძახდნენ ამას შამპანიურის ფერს და შამპან ხალიჩა, აი ასე აცხადებენ ყველა საღას. ფერი, მე მგონი 20-22 წლის რაღაცნაირი ის იყო, ჰალო, ფერი იყო და
შეიძლება ტრენდულიც არის და შეიძლება უბრალოდ თავიანთი რაღაც ახალი სიტყვა უნდა და ჩემოეტანა დიზაინერებს, რომლებმაც ერთ წელს იმუშავეს ოსკარის ცერემონიალზე და სხვა შეიძლება ამ თემაზე New York Times-მა ძალიან საინტერესო სტატია გააკეთა და სტატია ასე იწყება, რომ არსებობს ურყევი ჭეშმარიტებების როცა ლურჯია და ის რომ ბალახი მოლი არის მწვანე და ის რომ ოსკარის ხალიჩა არის ყოველთვის წითელი და ეს მესამე წელს პირველად იცვლება 60-ზე მეტი წელია წითელი ხალიჩა იყო დაგებული დოლბის თეატრის წინ და აი წელს უკვე სხვა ფერის ხალიჩაზე ნახეთ ვარსკვლავები. ახლა ვინ ნახეთ შეგვიძლია წარმოვაჩინოთ ჩვენს ეკრანზე და აი ხო უკვე ჩაცმულობა თუ გახდილობა ჩემო ნუცა ძვირფასო შევაფასოთ. ესე იგი მოდი ფოტოების მიხედვით ეს სამეული ვნახოთ. ნიკოლ კიდმანი, ჯესიკა ჩესტეინი და ჰოლი ბერი. აი ესეთი 60-ით იყვნენ წარმოდგენილი. ჯესიკა ჩესტეინი მე მგონი უკონკურენტოა წლევანდელ ოსკარზე. ჯესიკა ჩესტეინი ნამდვილად ბრწყინავს. ნიკოლ კიდმანს ისევ არ ეტყობა ასე კიდე ამაზე არაერთხელ გვისაუბრია მისი თქვა კოსმეტიკის ჩარევების და ხელოვნური ჩარევების. ჰოლი ბერი არ დამიჩაგროთ ხალხო? ჰოლი ბერი რა დაჩაგროს? ზურა შეხედე. ჰოლი ბერი ვინდა ჩაგროს? იქი დაგჩაგროს მართლა? ხო, მართლობას დავაკვირდი. აა, უსწავლია ჭკუა გახსოვთ ხო? ჰოლი ბერი რომ მოვიდა ერთხელაც ფაფრით რაღაც ეგეთი მართლობები და ნორმალურია, ცოტა ისეთი შესუქებული ჩანს. ხო, მაგრამ უხდება. ჰოლი ბერი ისეთი ქალია რომ ნამდვილად ყველაფერი უხდება. ხო, და შეიძლება ჯესიკასაც მომატება აკრეფილია კილოგრამები თუ დავაკვირდი. ავწონოთ ნუცა. შემდეგი ვთქვა ლედი გაგა, რომელიც არ დატოვებდა ამ ცერემონიალს თავისი ესეთი წარმოდგენით, აი ეს კაბა უნდა ითქვას, რომ აქეთ ამ ხარეს, ჩემს ხარეს, მარცხენა მხარეს არის სულ 3 დღის წინ გამართული მოდების ჩვენება, სადაც 3 დღის წინ წარმოადგინა ვერსაჩემ ეს კაბა და 3 დღეში ლედი გაგას სტანდზე უკვე იყო ეს კაბა მორგებული, რითიც გამოჩნდა ოსკარის ნომინაციაზე. ხალიჩაზე გამოჩნდა ამ კაბით და ახლა უკვე ნახავთ ვიდეო, სადაც მან სცენაზე უმასპინძლა და მოსულ სტუმრებს, მან შეასრულა სიმღერა, რომელიც ერთ-ერთ ნომინაციაში იყო წარდგენილი, ეს სიმღერა გახლავთ ფილმიდან საუკეთესო მსროლელი მევერიკი, ტომ კრუზის ბოლო ფილმი ტოპ განი და იქ უკვე სრულიად რადიკალურად შეცვლილი იმიჯით გამოჩნდება ხოლმე კადრები ამ სიმღერის შესრულებით, სრულიად მოშორებული მაკიაჟით, ძალიან ბუნებრივად მაისური და ხეული ჯინსებით იმღერა მან სიმღერა, აი გამოჩნდება ხოლმე კადრები და დავინახავთ რომ ფეხზე კეტებიაც და ხეული ჯინსები მაისური და მთლიანად მოხსნელი აქვს მაკიაჟი, სრულად ნამდვილად, ეს არის მატყუარა მაკიაჟი, ეს არის მართლაც რამე ამ პერფორმანსთან რამე კავშირში იყო? იცია, მე ვფიქრობ რომ უბრალოდ ფილმიდან სტილი გაიმეორა ფილმიდან, იმიტომ რომ ეს მაინც ახ საბრძოლო ფილმია, ესეთი მეორე ხო და იყო ძალიან ბუნებრივი ნამდვილად. ვერსაჩეც თუ გვაჩვენა და ესეთი ჩაცმული. აი ასე უკეთესად ადამიანის ნიჭიერება მე თუ მკითხავ. ასე არის შემოცვლილი რაღაცა გასცებით. ხო, შეიძლება მართალიც არის. გავაგრძელოთ წითელი ხალიჩის და გლამურული ნაწილის ჩამოთვლა. სელმა ჰაიეკი რო არ ვახსენოთ, არ შეიძლება. რამდენჯერ ყოფილა კრიტიკის ქარცეცხლში. სელმა ჰაიეკი თავისი სხვადასხვა მრავალფეროვანი კაბებით ამ შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილება მიიღო და ნათი ორველაშვილმა ხმამაღლა ამოიოხრა. ალბათ ჩემი რა საქმეა და რა ჩემი გასაკილიკებელია სელმა ჰაიეკი. მე ხალი ოსკარზეა და შამპანიური ფერ ხალიჩაზე დგას. მე ხმას არ ვიღებ, ჩემთვის ამოვისუნთქე, ცოტა უფრო ხმამაღლა ვიდრე. კი ბატონო, და ახლა ამ სუნთქვას მე მგონი სხვანაირი სუნთქვა შეესაბამება, იმიტომ რომ ძალიან დახვეწილ, ძალიან ელეგანტურ ქეით ბლანშეტს დავინახავთ, რომელიც იყო ნამდვილად ძლიერი ამ ხალიჩაზე, აი ასეთი. რა და სტილი, მისი ნამდვილად ძლიერი მხარეა, არამხოლოდ სამსახიობო. ხო, ნამდვილად ასეა. მართალია, ოსკარმა წელს დაჩაგრა და მისი განსაკუთრებული როლი, როგორც თვითონ ამბობს და კრიტიკოსებიც ამბობენ, დირიჟორის როლი, რომელიც მან შეასრულა ფილმში ტარ, დაიჩაგრა და არ აღინიშნა ოსკარის კაცუნათი, ასე ვთქვათ, მაგრამ მისი ვიზუალი ნამდვილად დარჩება 95-მე ცერემონიალის ისტორიაში. კიდევ ბევრი დეტალია, მეგობრებო, ხალიჩიდან, დაჯილდოების ცერემონიალიდან, კიდევ სხვა ფილმები, რომელიც ასევე ლიდერად დასახელდა გარდა იმთავარი ფავორიტისა, ასე რომ მე დროებით უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენ ჩართული გაგრძელდება იმედის დილაში და სულ მალე ნუცა არინერულა, სულ მალე შემოგიერთებით. დროებით, მარიკა, გელოდებით.